ანა, მოგესალმებით. გამარჯობა. ანა, ძალიან დიდი მადლობა, რომ გვაქვს საშუალება თქვენთან ერთად გავიაროთ ეს მნიშვნელოვანი თემები კიდევ ერთხელ. საუბარი შეგვიძლია დავიწყოთ იმ შესახებ, რომ მივიღეთ კანონი სექსუალური შევიწროების ტერმინის განსაზღვრების შესახებ, რამდენად არის ეს თქვა წინ გადადგმული ნაბიჯი, რომ ვერ ბრძოლოთ ამ პრობლემას და ვერ კეთდი გოგონებისთვის, რომ თავი იგრძნონ უფრო დაცულად. დიდი მადლობა ამ თემისთვის. მართლა ძალიან მნიშვნელოვანია კანონის მიღება, მაგრამ ეს არის მხოლოდ დასაწყისი. ამის შემდეგ უკვე უნივერსიტეტებმა, სხვადასხვა უწყებებმა უნდა შეიმუშაონ ძალიან კონკრეტული შიდა რეგულაციები, რომელიც დაეხმარებათ კანონის აღსრულებაში. მაგალითად, ის, რომ კანონში არსებობს მხოლოდ განმარტება, თუ რა არის სექსუალური შევიწროება და სამართლებრივი დაცვის მექანიზმები, ჯერ კიდევ ვერ ეხმარება სტუდენტ თუ თანამშრომელს, რომ თავის სრულფასოვნად დაიცვას. აუცილებელია ყველა უწყებაში, მათ შორის უნივერსიტეტში, იყოს შიდა პოლიტიკის დოკუმენტი, რომელიც ძალიან კარგად განსაზღვრავს, რა ითვლება სექსუალურ შევიწროებად, აი დეტალებში უნდა იყოს ეს განსაზღვრული, რომელი ქცევა და ასე შემდეგ. გარდა ამისა, განსაზღვრავს, ვინ არის ვალდებული, რომ გამოიკვლიოს ესეთი ფაქტები, შიდა მოკვლევა განხორციელოს, ვისთან უნდა მივიდეს მსხვერპლი, როგორ უნდა შეაგროვოს შეგრძნებულებების შეგროვება დასჭირდეს, ასევე შესაძლოა სხვა დახმარება დაჭირდეს. შესაბამისად, კანონი არის მხოლოდ დასაწყისი, მაგრამ არასაკმარისი, ვინაიდან ამ პროცესის გავლაში სხვერპლს ყოველთვის ჭირდება ძალიან სერიოზული მხარდაჭერა. ანა, კანონის ქმედითობის შესახებ, როდესაც ვსაუბრობთ, სავარაუდოდ ადრეული ქორწინების შესახებაც უნდა ვახსენოთ კანონი, რომელიც წლებია უკვე გვაქვს, მაგრამ რეალურად მუდმივად გვესმის სხვადასხვა რეგიონიდან ფაქტები იმის შესახებ, რომ არასრულწლოვნები ხშირად თანაცხოვრობენ, ერთად ცხოვრობენ, ან არის ოჯახური კავშირები, როდესაც გოგო არის არასრულწლოვანი. აი, ეს რეალობა ასე მიგვითითებს, როდესაც კანონი და კონკრეტული ჩანაწერი არსებობს ადრეული ქორწინების შესახებ. სრულიად გეთანხმებით, რომ მართლაც არსებობს ეს კანონები, რომლის აღსრულება ხანდახან იმას დიდი პრობლემაა, ვიდრე თქვა კანონის არ ქონა. და ამ შემთხვევაში გადამწყვეტი არის სამწუხაროდ ის, რომ არასრულწლოვანი გოგონები ერთდროულად არიან გოგონები, ქალები, ანუ არის გენდერული ნიშანი და არიან ბავშვები. ბავშვები დღეს არის ყველაზე უფრო ესეთი ჯგუფი, რომელიც თავის უფლებებს ვერ იცავს. სექსუალურ შევიწროების დროს მაინც დასრულ ადამიანს როცა ეხება, სადღაც მოძებნის ალბათ ძალას, ან ჩვენ დავეხმარებით და ასე შემდეგ. ბავშვების შემთხვევაში, როგორც ყოველთვის, ბავშვებს არ ყავთ დამხმარე, ის დასრულები არ უჭერენ მხარს, ვინც მის გვერდით არიან, თავად ბავშვები ვერ პოულობენ ვერც ადვოკატს, ვერც სასამართლოს, ვერც პოლიციას. ამიტომ ძალიან სერიოზული საკითხია, როდესაც კანონი ეხება ბავშვების დაცვას, თან გოგონა ბავშვების დაცვას, რომელიც კიდევ უფრო მოწყვლად ხდის ამ შემთხვევაში. სრულიად გეთანხმებით, რომ კანონი, რომელიც კრძალავს და უფრო მეტი 16 წლამდე მიუღწევლის სქესობრივ კავშირს სრულწლოვანთან, დანაშაულად აცხადებს, დღეს სამწუხაროდ ყოველთვის არსრულდება. ანა, კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი არის ის, რომ მაშინ, როდესაც ბავშვები ვერ ახერხებენ საკუთარი თავის დაცვას, სახელმწიფო განათლების სისტემა ორივე ერთად უნდა ზრუნავდეს, მე მგონი, ამ პრობლემების მათთვის თავიდან ასაცილებლად. თუმცა, თუ კი ჩვენ ვიმსჯელებთ იმის შესახებ, რომ დღემდე არ არსებობს მაგალითად ოფიციალური სტატისტიკა ადრეული ქორწინების, ასევე არასრულწლოვანი დედების შესახებ, შეიძლება თუ რა ვთქვათ, რომ სახელმწიფოსთვის ეს საკითხი არც ყოფილა პრიორიტეტული და დღესაც არ არის, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ხშირად ვიგებთ ხოლმე კონკრეტ ტოლი ფაქტების შესახებ, რომლებიც ხშირად ტრაგედიამდეც მიდის. ძალიან საინტერესოა თვითონ ეს საკითხი. სახელმწიფო, როგორც ყოველთვის, აბრალებს ხოლმე თავის მოსახლეობას, როდესაც კანონი არ სრულდება. ამბობს, რომ არატყობინებენ, ვერ იგებს და არ რეაგირებს. და არასოდეს არ სწორ კითხავს, რატომ შეიძლება არ შეატყობინონ, იმიტომ რომ ამ კითხვაზე არის ძალიან ასეთი პასუხი, აშკარა პასუხი: სახალხო დამცველის ყოველწლიურ ანგარიშებში, თუ გადავშლით, ჩვენ იქ წავიკითხავთ, რომ
მაშინ, როდესაც აწყობინებენ არასრულწლოვანთა ეგრეთ წოდებული ქორწინების, იმიტომ რომ ესეთი არ არსებობს, ხო, არასრულწლოვანი ქორწინება აკრძალულია. ანუ სქესობრივი კავშირის შესახებ ინფორმაცია, მაგალითად, ერთ-ერთი სახელმწიფო უწყება, რომელიც მიდის სოციალური სამსახური, თავის დასკვნაში ყველაფერს აკეთებს, რომ რეალურად არ დააფიქსიროს პრობლემა. მაგათაც სახალხო დამცველს უწერია, რომ სოციალურმა მუშაკებმა იმის ნაცვლად, რომ გამოეყვანათ ბავშვი აი ამ ოჯახიდან, სადაც ის უკანონოდ იმყოფებოდა, ჩაწერეს, რომ დედამთილი იყო მასზე მზრუნველი. Ну, ეს ხომ აშკარად არაპროფესიონალიზმია და კანონის არასწორი განმარტებაა და მე ვიტყოდი კანონის დარღვევაც. Ану ყველა იმ შემთხვევაში, როდესაც უწყებამ იწოდა, ან უნდა სწოდნოდა და არ დაიწვა ბავშვი, თუ ჩვენ სახელმწიფო შემთხვევაში ამ უწყების პასუხისგებლობა არ დააყენა, შემდეგ არასოდეს აღარ შეატყობინებენ მოსახლეობა ამ დანაშაულის და ბავშვთა უფლებების დარღვევის შესახებ. სწორედ ეს არის პრობლემა, რომ დღეს ჩვენ ვერ ვხედავთ უწყებების პასუხისგებლიან პოლიტიკას, როდესაც ხდება თითოეულ საქმეზე მიდევნება. ახლა გავახსენოთ მაგალითად ბოლო ტრაგიკული შემთხვევები, 4 წლის ბავშვის სიკვდილი და ასე შემდეგ. ფაქტობრივად ჯოხი გადაწეხეს ისევ ძალიან კონკრეტულ ადამიანებზე და უწყების უმოქმედობაზე. ანა, კიდევ ერთხელ რომ დავასახელოთ ის პასუხისმგებელი რგოლები, ვისაც ევალება, რომ მსგავსი ტრაგედიები ეფექტურად იმუშაონ და მსგავსი ტრაგედიები თავიდან ავიცილოთ. რა თქმა უნდა, მე ხას გაუსვავ, რომ დღევანდელ შემთხვევასთან დაკავშირებით ვერნერ კომენტარს ვერ გავაკეთებ, ამიტომ ზოგადად ვიტყვი, დღევანდელი შემთხვევა დიდი ტრაგედია, რომელიც ჯერ არ არის გამოძიებული და არ ვიცით რა მოხდა. ზოგადად ვიტყვით, რომ ყოველთვის, როდესაც რომელიმე სახელმწიფო უწყებას, რომელიმე პროფესიონალს ან ადამიანს აქვს ინფორმაცია, რომ პატარა ბავშვი არის დანაშაულის მსხვერპლი და ამ დანაშაულში მეგულისხმობ 16 წლამდე ბავშვთან სექსუალური კავშირის დამყარება არასრულწლოვანის მხრიდან არის დანაშაული. ამას ვერ ექნება ვერნერი გამართლება. ამის შესახებ აუცილებელია შეტყობინების გაკეთება და შემდეგ რეაგირება. ანუ ამ ბავშვის უსაფრთხოების განვითარების, განათლების, ჯანდაცვის უფლების დაცვა. ეს უწყებები არიან სოციალური სამსახური, პოლიცია, სამედიცინო დაწესებულებები, თვითმართველობები, ნებისმიერი ის პროფესიონალი, ვისაც უწევს ან უნდა უწევდეს ბავშვთან შეხება. ანა, მოსახლეობა, ხო, ზუსტად საზოგადოებაზე მინდოდა მეთქვა, იმიტომ რომ როდესაც კონკრეტული ფაქტები ხდება ხოლმე ცნობილი, მოსახლეობა საზოგადოება იწყებს ამ შემთხვევების განხილვას და ძალიან ხშირად ეს ყველაფერი მიდის იქამდე, რომ გოგონები, ამ ხშირ შემთხვევაში მსხვერპლი გოგონები არიან ისევ შერცხვენის ხშირ შემთხვევაში ისევ არცხვენენ ახალგაზრდა გოგონებს. როგორ შეიძლება ვთქვათ საზოგადოებასაც მივაწოდოთ ამ შემთხვევაში ცოდნა იმ შესახებ, თუ ვინ არის რეალურად დამნაშავე და ასევე როგორ შეიძლება თავად ამ გოგონებმა და ზოგადად არამარტო გოგონებმა, ახალგაზრდებმა იცოდნენ თავიანთი უფლებების შესახებ, რომ როდესაც აღმოჩნდებიან ასეთ მდგომარეობაში, ასეთ რეალობის წინაშე შეძლონ საკუთარი უფლებების დაცვა? პირველ რიგში, რა თქმა უნდა, საზოგადოება მიიცის, რომ არსებობს უდანაშაულობის პრესუმფცია, სანამ არ იქნება კანონიერ ძალაში შესული სასამართლოს გადაწყვეტილება, რომელიც უკვე აღარ საჩივდება. მაგრამ ჩვენ ვერ ვიტყოდ, რომ საერთოდ რამე მოხდა. განსაკუთრებით, როდესაც საქმე ეხება არასრულწლოვან დაავადებულს, არის უდიდესი რისკები, რომ რეალურად გავაუარესოთ მდგომარეობა და ამიტომ ყველამ თავი უნდა შევიკავოთ გადაუმოწმებელი და არასწორი ინფორმაციის გავრცელებაზე. და რაც შეეხება პატარა გოგოებს და ბიჭებს, მათ უნდა იცოდნენ, რომ მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ფიქრობდნენ, რომ მარტო არიან რაღაც რთულ სიტუაციაში, არსებობს იგივე სამართალდამცველი უწყებები. ჩვენ ვიცით, რომ პოლიციაში შექმნილი ადამიანის უფლებების დეპარტამენტი, რომელიც ძალიან ყურადღებით ეკიდება ასეთ საქმეებს, არსებობს სახალხო დამცველი, რომელსაც აუცილებლად უნდა მიმართონ და არსებობენ არასამთავრობო ორგანიზაციები. ჩვენ ყველა მზად ვართ
ნებისმიერ სიტუაციაში მათ გვერდით დავდგეთ და მხარი დაუჭიროთ, თუ ისინი არიან ძალადობის ხვეპლები ან თუ მათი უფლებები ირღვევა. და მე ვიტყოდი, ჟურნალისტები არიან მათი ყველაზე დიდი მხარდამჭერები. მე არაერთი შემთხვევა ვიცი, როდესაც ჟურნალისტმა რეალურად გადაარჩინა ბავშვი, იმიტომ რომ სახელმწიფო უწყება არაფერს არ გააკეთებდა, რომ არა იქ ჟურნალისტის მისვლა. ესე რომ ყველა ბავშვმა უნდა იცოდეს, რომ არ არის მარტო ამ სიტუაციაში და ჩვენ ყველა მათ გვერდით ვიქნებით. ანა, როდესაც საუბრობთ საგანმანათლებლო სივრცეებზე, მნიშვნელოვანია აღვნიშნოთ სექსუალური განათლების მნიშვნელობა სკოლებში. რამდენად დგას ეს დღის წესრიგში და რამდენად უნდა მივაქციოთ, რა სახით შეგვიძლია ყურადღება მივაქციოთ კონკრეტულად ამ მიმართულებას? სექსუალური და რეპროდუქციული ჯანმრთელობის შესახებ განათლება ძალიან ხშირად არასწორად არის გაგებული. პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ ეს არის განათლება, რომელიც იცავს ჩვენს ბავშვებს. ძალიან ხშირად ბავშვებმა არ იციან, რომ ქცევაზე უნდა გამოხატონ მათ პროტესტი. ვიცით, საერთოდ როგორი ქცევა მოძალადე. მოძალადე ბავშვს ცდილობს ისეთ სიტუაციაში შეუქმნას, რომ აი მაგალითად რატომ ყვირი, რასაც მე ვაკეთებ, ეს ნორმალური, აი ასე ხდება ეს სექსუალური ძალადობები ზოგადად ბავშვების მიმართ. მაგრამ ბავშვმა უნდა იცოდეს, რომ მიუხედავად იმისა, მოძალადე როგორ აწვდის ამ ვითარებას, რომ მოძალადეს არ აქვს უფლება შეერხოს იმ ადგილებში, სადაც აკრძალულია შეხება, არ აქვს უფლება ონლაინ დასრულ ადამიანს პატარა ბავშვს მიწეროს რაიმე სექსუალური შინაარსი ან რომანტიკული შინაარსი და ასე შემდეგ. ბავშვმა როდესაც ეს იცის, მან იცის, რომ ეს არის წესი, ეს არის კანონი, ამიტომ თავისთავად უკეთ იცავს. ეს ერთი ფაქტორი. და მეორეც, ხანდახან მშობლებს აქვთ ხოლმე ესეთი გულუბრყვილო დამოკიდებულება, რომ თუ თავად არ მიაწვდიან ინფორმაციას თუნდაც სქესობრივი განვითარების შესახებ, ბავშვები ვერ გაიგებენ. ეს არის ძალიან გულუბრყვილო, ამიტომ რომ მე გეტყვით, რომ დღეს რა ვიცი, დაახლოებით 10 წლიდან ტელევიზიის საშუალებით, ქუჩის საშუალებით, ბევრი სხვა ალტერნატიული საშუალებით ბავშვი მაინც იგებს ინფორმაციას. და ცოტა გამკვირვებია იმ მშობლების, რომელსაც ურჩევნიათ, რომ ვიღაც თუნდაც ბოროტმა ადამიანმა ძალიან დამახინჯებულად მიაწოდოს ეს ინფორმაცია, ვიდრე თავად პედაგოგმა, განათლებულმა ადამიანმა განათლების პროგრამით მიაწოდოს აუცილებელი, მე ვიტყოდი, მინიმალური ინფორმაცია მაინც, რაც შეესაბამება ბავშვის განვითარებას და ასაკს. შესაბამისად არჩევანი დგას ასე: ან გავრისკავთ ბავშვების უსაფრთხოებას და ბედს მივანდობთ, რომ საიდანღაც რაღაცას გაიგებს და ტრაგიკულ შემთხვევაში შეიძლება ამის გამო დაზიანდეს, ან ჩვენ თავად დალაგებულად, გაწონასწორებულად და შესაბამისი მეცნიერული მიზნებით, სამეცნიერო მტკიცებულებაზე დააყრდნობით, მივაწვდით ისეთ ინფორმაციას, რაც არის განათლების პროგრამისთვის დამახასიათებელი. ანუ ჩვენ უნდა დავუბრუნდეთ ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში შემთხვევას, სექსუალური შევიწროების შემთხვევას, და სანამ კონკრეტულად კითხვაზე გადავალთ, შეგვიძლია ვნახოთ ერთ-ერთი სტუდენტის სინქრონი, რომელიც ჩვენმა საინფორმაციო ჟურნალისტმა ნათია ლომაძემ ჩაწერა და შემდეგ უკვე დაგიბრუნდებით კითხვით. ჩვენმა კურსელმა მომხდარის შესახებ გვითხრა მეორე დღესვე, ჩვენ მაშინ მივმართეთ დეკანს, რის შემდეგაც დეკანმა მიიღო შესაბამისი ზომები. არ შევდივართ ლექციაზე, იმიტომ რომ თანადგომას უცხადებთ ჩვენს კურსელს და სანამ გამოძიება ზუსტ პასუხს არ დაადგეს, არც ვაპირებთ შესვლას და ველოდებით გამოძიების პასუხებს. ჩემთვის ამორალური ქმედება და ყოველთ მიუღებელია, იმიტომ რომ ვთვლი, რომ ეს არის დაწესებულობა, სადაც უნდა გვასწავლდნენ არა მარტო პროფესიულ კუთხით, არამედ უნდა იყოს აქ პიროვნული ზრდაც და ყოველთ დაუშვებელია ლექტორისგან მსგავსი ქმედება. იყო მოთხოვნა, ასე ვთქვათ, ინტიმური ფოტოების თხოვნა და ფსიქოლოგიური ზეწოლა, უფრო იმიტომ რომ ლექტორის და სტუდენტის ურთიერთობა მოგეხსენებათ როგორია და სტუდენტს ფიქრობ, რომ შეეშინა, იმიტომ რომ შეიძლებოდა ლექტორს საგანი ჩაეტოვებინა მისთვის. და მაგალ კურსელებიც გვაფრთხილებდნენ ხშირად, რომ მაგ ადამიანის ლექციებზე გოგოები უკან დასხედით და უფრთხილდით და ასე შემდეგ.
ანუ როგორც ამ კომენტარისგან გავიგეთ, სტუდენტები ერთმანეთს აფრთხილებდნენ ხოლმე კონკრეტული ლექტორისგან მოსალოდნელი საფრთხეების შესახებ. თუ კი ვთქვათ ამ რეალობის წინაშე, რომ სტუდენტებმა შესაძლოა იცოდნენ, რა ხდებოდა აი ამ ლექტორის მხრიდან, იყო თუ არა შესაძლებლობა იმის, რომ უნივერსიტეტის ადმინისტრაციასაც ქონოდა ეს ინფორმაცია და თუ კი დაუშვებთ ასეთ შემთხვევას, რატომ არ მოხდა შესაბამისი რეაგირება, როგორ ფიქრობთ? Ну, პირველ რიგში ეს მე მაფიქრებინებს, რომ სტუდენტებს ალბათ არ აქვთ ნდობა, რომ მიმართონ დახმარებისთვის ადმინისტრაციას ან თუნდაც სხვა ლექტორებს. ეს ძალიან სერიოზული პრობლემაა, ვინაიდან როდესაც ამდენი სტუდენტი საუბრობს ამაზე და ადმინისტრაცია მაინც არ რეაგირებს, აქ ძალიან სერიოზულ პრობლემასთან გვაქვს საქმე. Ну, მე ცოტა გამკვირვებია ისიც, რომ იმ სიტუაციაში, როდესაც გაჟღერდა ეს, ну, შეიძლება ვთქვათ, რომ ამ ეტაპზე არ არის, რა თქმა უნდა, დადასტურებული, მაგრამ სტუდენტები ამას საუბრობენ, ეს ლექტორი რომ კიდევ აგრძელებს ამ წუთებში ყოველგვარი შეზღუდვის გარეშე ლექციების ჩატარებას, ჩემთვის ცოტა დაუფასებელია. შეწყვეტილი აქვს მასას უფლებამოსილება, თუმცა ელოდებიან გამოძიების დაწყებას. Ну, შეიძლება მე ვერ გავიგე. რა თქმა უნდა, ანუ აუცილებელია რომ გამოძიებამ დადოს. იმასაც დავუშვებ, რომ რა თქმა უნდა, ყოველთვის არსებობს რაღაც შესაძლებლობები, მაგრამ მე როგორც ქალთა უფლებების ადვოკატი, ყოველთვის ქალების მხარდაჭერის და ჯერა იმის, რომ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში სტუდენტები, ქალები, როდესაც არიან ჩუმად, ეს სწორედ ზეწოლის ნიშანია და ამიტომ მაქსიმალური მხარდაჭერა უნდა იყოს. აქვე მე მინდა შევნიშნო, სტუდენტები საუბრობდნენ ძალაუფლებაზე, რომლის გამოც მაინც სიჩუმის დაცვა უწევთ. ეს ძალიან ცუდი, ანუ ეს ნიშნავს, რომ სტუდენტებს აქვთ იმის განცდა, რომ თუ ხმას აიმაღლებენ და პროტესტს გამოთქვამენ, ამან შეიძლება გააუარესოს მათი მდგომარეობა. დაისაჯონ, ასე რომ ვთქვათ. ეს ზოგადად არის ძალიან ცუდი და არასწორი, ეს ადამიანის უფლებების მდგომარეობაზე მიუთითებს ამ დაწესებულებაში, სადაც ყველა პროტესტი არის დასჯის კუთხით განმარტებული და მე ეს მიჩენ სხვა კითხვებსაც, ალბათ სხვა დარღვევებზეც იგივე პრობლემაა და უნივერსიტეტმა ამაზე ძალიან სერიოზული განხილვა უნდა მოაწყოს, რატომ შეიძლება თანამ პასუხებს და ბოლოს აზე, რა თქმა უნდა, ზოგადად რომ სტუდენტს ეშინია თავის უფლებების დაცვა. ანა, ბოლო შეკითხვითაც გვინდათ მოგმართოთ, ეს არის მედია სტანდარტები და გაშუქება, რადგან მთელი დღის განმავლობაში უამრავმა მედია საშუალება საზოგადოებას მიაწოდა ეს ინფორმაცია. საინტერესოა, რითი და როგორ უნდა ვიხმძღვანელოთ ამ თემებზე მუშაობის დროს? თქვენი რჩევები ჩვენ? პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია ჟურნალისტური ეთიკის ქარტის როლი, რომელთაც შეიმუშავეს ძალიან კარგი სტანდარტები. ეს სტანდარტები ეხება არასრულწლოვანი ბრალდებულების შემთხვევაში გაშუქებას, გენდერული თანასწორობის საკითხებს და პირადი ინფორმაციის შესახებ გაშუქებას და სამივე სტანდარტი მნიშვნელოვანია. ასევე უნდა შევნიშნო, რომ მედია გარკვეულწილად იცვლება, ანუ წინა წლებში ალბათ უფრო მძიმე გაშუქება იქნებოდა და ეს არის კიდევ და კიდევ იმის დამსახურება. ჟურნალისტები ძალიან აქტიურად ცდილობენ, მე ვიტყოდი, რომ ყველაზე აქტიურად ცდილობენ ბავშვთა უფლებების დაცვას. არაერთი სამინისტრო მაგონდება, რომელსაც შეიძლება მეათედი არ გაუკეთებია, ვიდრე ჟურნალისტებს. ამიტომ ჩვენ ყოველთვის მივმართავთ ჟურნალისტთა ეთიკის საბჭოს, როდესაც რამის მიღწევა გვინდა. ეს არის ყველაზე უფრო მშვიდობიანი, ურთიერთპატივისცემაზე დამყარებული განხილვის მექანიზმი, სადაც ჩვენც ვწავლობთ, არასამთავრობო ბავშვთა უფლებათა დამცველები და ჟურნალისტებიც. სამწუხაროდ, ალბათ ამ შემთხვევაზეც მოგვიწევს მიმართვა, იყო გარკვეული შემთხვევები, როდესაც არასწორი ინფორმაცია და გადაუმოწმებელი ინფორმაცია გავრცელდა და ნუ ბავშვის ინტერესების დამრღვევი, მაგრამ მე მჯერა, რომ ესეც ძალიან მალე შეიცვლება. ანუ ჟურნალისტური ეთიკის ქარტის დიდი იმედი გვაქვს ჩვენ ამ ცვლილებების პროცესში და იმის იმედი გვაქვს, რომ ჟურნალისტები ჩვენთან ერთად იმსჯელებენ. ჩვენ არ ვიცით ბევრი რამე, ერთად ვწავლობთ.
მაგალითად ძალიან ხშირად ჟურნალისტებს უთქვათ ჩემთვის რომ მიეჩნიათ რომ მეტი უნდა მემუშავა. მე ამას ვიღებ, იმიტომ რომ მეც გონია რომ მეტი უნდა მემუშავა და ჩვენც ესე გულსფავად ვეუბნებით ხოლმე ჟურნალისტებს იქნებ რაღაც სხვანაირად გააშუქოთ. ან თუმცა ჯერა რომ ძალიან დიდი მადლობა, ნამდვილად ესეთი აუცილებელი და საინტერესო რჩევები მოვისმინეთ დღეს თქვენგან. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ჩართვისთვის.